Triumfში დაბისათაშია ქრონიკა 900-ზე დღეს 2 ივლისია. წუთი წუთზე დაეშვება თბილისის საერთაშორისო აეროპორტში თვითმფრინავი კელნი თბილისი, რომელიც ამშობლოში საქართველოს ეროვნული საფეხბურთო ნაკრების წევრებს ჩამოიყვანს. ნაკრების ავტობუსიც უკვე ადგილზეა. ქომაგები დილის 6 საათიდან ელოდებიან ფეხბურთელების დაბრუნებას. 2 ივლისის ზეიმი სწორედ აეროპორტიდან იწყება და დაგვირგვინდება საღამოს 10 საათზე. მანამდე ხედავთ კადრებში რა ხდება ამ წუთებში აეროპორტში. ჩვენი კორესპონდენტი სოფო ერქვანია შემოგვიერთდება ღია ეთერში. სოფო, ნინო, თვითმფრინავი, რომლითაც საქართველოს ნაკრები თბილისში უნდა ჩამოფრინდეს, ჯერ არ დაფრენილა, თუმცა ავტობუსი უკვე აქ არის. გულშემატკივარიც მიდის, რომ დახვდეს ფეხბურთელებს. მათ მსვლელობა მოაწყვეს, რამდენიმე ლოკაციაზე იყვნენ ისინი დილიდანვე შეკრებილი, თუმცა ახლა ქომაგებმა ამ ლოკაციაზე გადმოინაცვლეს და წუთი წუთზე უკვე ველოდებით, რომ საქართველოს ეროვნული ნაკრები სამშობლოში დაბრუნდება. ისტორიული გამარჯვებების მომტანი გუნდი, რომელმაც 2024 წელს ორჯერ გადაწერა ისტორია და ქართველ გულშემატკივარს არაერთი ბედნიერი მომენტი აჩუქა. ხედავთ, რომ გულშემატკივარი უკვე მიიწევს იმ გამოსასვლელისკენ, საიდანაც ფეხბურთელები რამდენიმე წუთში უკვე უნდა გამოვიდნენ. დაახლოებით რადარზე ვაკვირდებოდით და 10 წუთში უკვე უნდა დაფრინდეს თვითმფრინავი, რომელშიც საქართველოს ნაკრების ფეხბურთელები იმყოფებიან. აქ არის გულშემატკივრები, საქართველოს დროშები, საქართველოს ფეხბურთელთა ნაკრების ეროვნული მაისურებით. ისინი ასევე საგულშემატკივრო ატრიბუტიკით არიან შემოსილები. დილიდანვე 6 საათიდან არიან შეკრებილები აეროპორტის ტერიტორიაზე, მღერიან გასამხნევებელ სიმღერებს და ელოდებიან ფეხბურთელებს, რომელმაც ასე ძალიან გააერთიანა საქართველო და მათ ბედნიერი მომენტები აჩუქა. მე შევეცდები რამდენიმე გულშემატკივარს გავესაუბრო და ვიპოვო, ვინც თავის ემოციებს გაგვიზიარებს. თუ შეგიძლიათ, რომ გაგვიზიაროთ თქვენი ემოციები, რატო ელოდებით დღეს საქართველოს ფეხბურთელთა ნაკრებს აქ? იმიტომ, რომ იმსახურებენ ჩვენი ბიჭები ამ ყველაფერს, ძალიან მაგარი თამაშიც და ჩვენ ძალიან გახარებულები ვართ, რომ ესეთ შედეგი დავდეთ და თუ ელოდით, რომ საქართველოს ნაკრები ჯგუფიდან გავიდოდა? კი, ველოდი. და რომელ თამაშს გამოაცხადეთ? პორტუგალიასთან თამაშს. ძალიან დიდი მადლობა. დღეს ჩვენ რამდენიმე რესპონდენტი ჩავწერეთ და ისინი აღნიშნავენ, რომ გამოსარჩევი იყო ამ ევროპის ჩემპიონატზე პორტუგალიასთან გამარჯვება. ეს იყო პირველი გამარჯვება და პირველი სამიქულა, რომელიც ეროვნულმა ნაკრებმა მოიტანა. სწორედ ამან გადაწყვიტა, რომ ჩვენ ჯგუფიდან უკვე გასულები ვიყავით. სამწუხაროდ, შემდგომ ძალიან ძლიერი მეტოქე შეგხვდა ესპანეთის სახით, რომლის ბარიერიც ვერ გადავლახეთ, თუმცა საქართველოს ნაკრებმა ისტორია მაინც დაწერა, უკვე ორჯერ 2024 წელს. მე შევეცდები კიდევ რამდენიმე გულშემატკივარს გავესაუბრო უკაცრავად. თქვენი ემოციები რომ გაგვიზიაროთ? გულშემატკივრები აეროპორტში არიან და უკვე ელოდებიან, რომ საქართველოს ნაკრები ჩამოვა რამდენიმე წუთში. უკაცრავად, თქვენი ემოციები რომ გაგვიზიარო, რატო ელოდებით დღეს საქართველოს ეროვნულ ნაკრებს? იმიტომ, რომ ისინი არიან ნამდვილი გმირები, რომლებმაც შეგვაძლებინეს და თვითრწმენა შეგვმატეს იმისი, რომ ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ ევროპის ნაწილი და ვითამაშოთ უმაღლეს დონეზე. თუ გჯეროდათ, რომ საქართველოს ნაკრები 26 მარტის შემდეგ ისტორიულ გამარჯვებას კიდე იზეიმებდა და ევროპის ჩემპიონატის ჯგუფიდან გავიდოდა? თქვენ წარმოიდგინეთ და კი. და რომელ თამაშს გამოარჩევთ? ყველას. ყველას, იმიტომ რომ ყველა თამაში ბოლომდე დაიხარჯნენ, ბოლომდე იბრძოლეს და აი ეს არის ყველაზე მთავარი, რა და მადლობა მათ ამისთვის. საქართველოს ნაკრები გეტყვით, რომ ევროპის ჩემპიონატზე საუკეთესო 16 გუნდ შორის მოხვდა და ისეთ გუნდებს აჯობა, მაგალითად როგორიც არის ხორვატია, პოლონეთი, ჩეხეთი და ბევრი სხვა. ამ ბიჭებმა ისტორია უკვე დაწერეს. ჩვენ აქ რამდენიმე გულშემატკივარი მანამდე ჩავწერეთ და ეხლა მათი ემოციები შეგვიძლია მოვისმინოთ. დენად გახარებულები ვართ, რომ დღეს დილიდან ველოდებით და ჩვენი ემოციები
გვინდა რომ გამოვხატოთ და გადავცეთ ჩვენს ბიჭებს და მადლობა გადავუხატოთ. ველოდებოდით რა თქმა უნდა გჯეროდა და იმედიც ჰქონდა და ბოლომდე მათ გვერდით ვიდექით და ისინიც მათ ჩვენ გვერდით იდგნენ, ასე ვთქვა, თავიანთი თამაშის და თავიანთი მუხტით, ასე ვთქვა და ყველაფრით რა. ყველა ბედნიერია დღეს და ჩვენმა ნაკრებმა რაც გააკეთა ეს წარმოუდგენელი იყო. მადლობა თვითონ ჩვენ ფეხბურთელს იმ თავდადებისთვის და იმ წარმატებისთვის, რაც გააკეთეს საქართველოსთვის და ქართველი ხალხისთვის. ისინი გამარჯვებულები ბრუნდებიან. რომესი მადლობა ყველას, თითოეულს, ცალკეულს ვერავის ვერ გამოვყავ. უბრალოდ მე პირადად აფხაზეთიდან დღეს ამას ვამბობ სულ, რომ მინდა გაერთიანებულმა საქართველომ იზეიმოს ევროპის ჩემპიონობა, მსოფლიო ჩემპიონობა და რა ვიცი ჩვენს გავიხაროთ და აღნიშნოთ რა კარგი ამბები. მადლობა ემოციებისთვის და მადლობა ბედნიერებისთვის. ეს ის გზავნილებია, რომლებიც გულშემატკივრები ქართულ ფეხბურთელებს ეუბნებიან და ახლა ისინი აქ აეროპორტთან იკრიბებიან იმისთვის, რომ სწორედ ეს გზავნილები ფეხბურთელებამდე მიიტანონ. რამდენიმე წუთში გამოჩნდება საქართველოს ეროვნული ნაკრები თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. ავტობუსი უკვე აქ არის, თუმცა ველოდებით როდის დაეშვება თვითმფრინავი, რომ შევხვდეთ ეროვნულ გმირებს, შეგვიძლიათ ასეც ვთქვათ. არაერთი დასამახსოვრებელი მომენტი მოგვიტანეს მათ ევროპის ჩემპიონატზე. საუკეთესო ბომბა თანაბომბარდირი მიქაუტაძის სახით, საუკეთესო მეკარე მამარდაშვილის სახით, ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი მატჩის ავტორი, რომელიც საქართველოს ნაკრების მონაწილეობით გამართა ევროპის ჩემპიონატზე და აი უკვე დაჯდა თვითმფრინავი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში და მათ ველოდებით, რომ ისინი უკვე გამოვლენ ჩვენთან და გულშემატკივრებს შეხვდებიან ფეხბურთელები. რამდენიმე წუთში ამ კადრებს ჩვენ პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ და ამ ისტორიული ევროპის ჩემპიონატიდან დაბრუნებულ ფეხბურთელებს თქვენ პირდაპირ ეთერშიც იხილავთ. მადლობა სოფო ერქვანიას. როგორც თქვენ ახლა კატში ხედავთ, რეისი კელნი თბილისი უკვე დაეშვა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. ჩვენ ყველანი ერთად ველოდებით როდის გამოვლენ უკვე თვითფრინავიდან ჩვენი ფეხბურთელები, შემდეგ გარკვეულ პროცედურების გავლის დასრულებისას უკვე შეეგებებიან კომაქს. კომაგები დილის 6 საათიდან ელოდებიან ფეხბურთელებს აეროპორტში დროშებით, სხვადასხვა აქსესუარით, ნაკრების მაისურებით. მოკლედ დიდი ზეიმია დღეს აეროპორტში. რა თქმა უნდა, ჩვენ კატში დავტოვებთ ახლა აეროპორტიდან პირდაპირ ეთერს და ყველანი ერთად თვალს ვადევნებთ, როგორ დატოვებენ უკვე აეროპორტის თვითჯერ თვითფრინავს. რა თქმა უნდა, ეროვნული ნაკრების წევრები შემდეგ უკვე გამოვლენ გულშემატკივართან, ავტობუსიც უკვე, ნაკრების ავტობუსიც უკვე ადგილზეა და აეროპორტიდან დაიწყება დღევანდელი ზეიმი ეროვნული საფეხბურთო ნაკრების საქართველოში დაბრუნებასთან დაკავშირებით. თავარი ღონისძიება უკვე იგეგმება 24 საათზე თავისუფლების მოედანზე. მთავრობის ადმინისტრაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ვკითხულობთ, რომ 2 ივლისს 24 საათზე ვიკრიბებით თავისუფლების მოედანზე, ერთად შევხვდეთ და ერთად ვუთხრათ მადლობა ჩვენ საფეხბურთო ნაკრებს, ერთად შევასრულოთ საქართველოს ჰიმნი და ერთად აღვნიშნოთ ქართული საფეხბურთო სასწაული 10-ის ნახევარზე. საფეხბურთო ნაკრები მიხელ მესხის სტადიონიდან ღია ავტობუსით მსვლელობას დაიწყებს თავისუფლების მოედნისკენ და 24 საათზე თავისუფლების მოედანზე საფეხბურთო ნაკრებს მადლობას გადავუხდით. ნათქვამია გავრცელებულ ინფორმაციაში. ჩვენ ასევე კატში ვიხილეთ, თუ რა ხდება ამ წუთებში თავისუფლების მოედანზე, სადაც სამზადისია ღონისძიებისთვის. მოკლედ დაეშვა უკვე თბილისის საერთაშორისო აეროპორტში რეისი კელნი თბილისი, რომელმაც სამშობლოში ჩამოიყვანა ეროვნული ნაკრები. ფეხბურთელები ცოტა ხანში დატოვებენ თვითმფრინავს, შემდეგ უკვე გაივლიან შესაბამის პროცედურებს და უკვე ამ შემდეგ შეეგებებიან კომაქს. კომაგები იმყოფებიან დილის 6 საათიდან აეროპორტში. ძალიან ბევრი ადამიანია ადგილზე შეკრებილი, ყველა ელოდება როდის ნახავენ პირადად ფეხბურთელებს და პირადად მადლობას გადაუხდიან იმ ემოციებისთვის, რაც მათ მოგცეს და გვაჩუქეს, ასე ვთქვათ, ევროპის ჩემპიონატზე.
და აქვე გეტყვით რომ გამორჩეული, მოდით გადავავლოთ ხომ მოკლე თვალი ევროპის ჩემპიონატს, განსაკუთრებით გამორჩეული იყო მესამე მატჩი, როცა საქართველოს პორტუგალია დაამარცხა ჯგუფური ეტაპის ბოლო შეხვედრაში, სადებიუტო ევროპის ჩემპიონატის მერვე ფინალურ მატჩი. სამწუხაროდ ჩვენი გუნდი ტურნირის ერთ-ერთ თავარ ფავორიტთან, ესპანეთის ნაკრებთან დამარცხდა 4-1 ანგარიში და ევროპის ჩემპიონატზე ასპარეზობა მერვე ფინალურ ეტაპზე კიონში დავასრულა და სწორედ კოლნიდან დაბრუნდა ჩვენი ნაკრები, როგორც ხედავთ კაცში რამდენიმე წუთის წინ დაეშვა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში რეისი კოლნი თბილისი, რომელმაც ჩვენი ფეხბურთელები ჩამოიყვანა სამშობლოში. ასე ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ კადრები, როგორ გამოაცილეს კოლნიდან ჩვენი ფეხბურთელები გულშემატკივრებმა სოციალურ ქსელში გავრცელდა ეს ვიდეო და შეგვიძლია ახლა ვნახოთ ეს კადრები გერმანიიდან. პირდაპირ ეთერში ხედავთ ახლა თვითმფრინავს და იმედია ყველანი ერთად პირდაპირ ეთერში დავინახავთ, როგორ გამოვლენ თვითმფრინავიდან ჩვენი ფეხბურთელები. აქვე აღნიშნოთ, რომ ევრო 2024-ის ეროვნულმა ნაკრებმა ჯამში გაიტანა 5 გოლი და მამარდაშვილი მოიგერია საერთო ჯამში 30 დარტყმა. მამარდაშვილი მოგერიებული ბურთების რაოდენობით ევროპის ჩემპიონატის ისტორიაში მეკარეებს შორის არის მეორე ადგილზე. სხვადასხვა პრესაში გამოცემებში დაიწერა არაერთი სტატია მიცვლილი ქართველი ფეხბურთელებისადმი, ყველგან არის პოზიტიური გამოხმაურება. მაგალითად BBC-მ დაწერა, რომ ზღაპრული თამაშითა და პლეი-ოფში გასვლით ქართველმა ფეხბურთელებმა მეტოქე გუნდების პატივისცემა დაიმსახურეს. ასევე ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელის ვილის ანიოლის კომენტარები მოვისმინეთ, რომელმაც თქვა, რომ 2024-ზე გუნდურად ფანტასტიკურად ვითამაშეთ, თუმცა აღნიშნა ისიც, რომ წაგებით მაინც დამწუხრებულები არიან, უახლოს დღეებში გაანალიზებენ რა და როგორ გააკეთეს, რადგან გაკვეთილის მიღება წაგებისგანაც შეიძლება და მოგებისგანაც, თქვა სანიულმა. ჩვენ კატში ვხედავთ ახლა რა ხდება ამ წუთებში თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. ხედავთ გულშემატკივრებს, რომლებიც დილის 6 საათიდან შეიკრიბნენ აეროპორტის ტერიტორიაზე. ასევე ხედავთ თვითმფრინავს, რომელიც ამდენიმე წუთის წინ დაეშვა საქართველოს მიწაზე. ამ თვითმფრინავმა ჩამოიყვანა სამშობლოში ჩვენი ეროვნული ნაკრები, ჩვენი ფეხბურთელები, რომლებმაც ისტორია დაწერეს და ყველანი ერთად კიდევ ერთხელ სიამაყის გრძნობით აგვავსეს. მოკლედ მადლობის მეტი არაფერი გვეთქმის ჩვენი ფეხბურთელების მისამართით. ვამაყობ, რომ ამ გუნდის წევრი ვარ, თქვა საქართველოს ნაკრების მეკარემ გიორგი მამარდაშვილმა სოციალურ ქსელში. ჩვენ აუცილებლად დავბრუნდებით ისეთი ძლიერები, როგორც არასდროს აღნიშნა მამარდაშვილმა, რომელიც მოგერიებული ბურთების რაოდენობით, როგორც აღნიშნეთ, უკვე ევროპის ჩემპიონატების ისტორიაში მეკარეებს შორის მეორე ადგილზეა საქართველოს ნაკრების მეკარეს ტურნირზე ჩატარებულ 4 შეხვედრაში 30 მოგერიება ჰქონდა. სოციალურ ქსელში სტატუსები გამოაქვეყნეს ეროვნული ნაკრების სხვა ფეხბურთელებმაც, მათ შორის კვარაცხელიამ, დავითაშვილმა, კაკაბაძემ. მათ დაწერეს, ჩვენ უნდა გავაგრძელოთ წისვლა და გაძლიერება, ვამაყობთ ჩვენი გუნდით, ნაკრებით, ქვეყნით, გულშემატკივრებით. ეს დიდი გამოცდილებაა ჩვენთვის და შემდეგ ჩემპიონატებში ალბათ უფრო გაგახარებთო. ასეთი ოპტიმიストური განცხადებები კეთდება, შეგვიძლია ნახოთ ეს სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული ეს განცხადებები. ვამაყობ, რომ ამ გუნდის წევრი ვარ. მადლობა, რომ იყავით იმ ყველაფრის ნაწილი, რაც ჩვენ ერთად შევქმენით. ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით ისეთი ძლიერები, როგორც არასდროს. თითოეული ჩვენგანი სოცნება იყო აქ მოხვედრა და თამაში. ეს ყველაფერი თქვენთან ერთად გავაკეთეთ. მადლობა მინდა გადაგიხადოთ გვერდში დგომისთვის და გულშემატკივრობისთვის. ამ გუნდის წევრობით ამაყი ვარ. ერთად შევქმენით ეს ისტორია და აუცილებლად უფრო ძლიერები დაუბრუნდებით.
Moglet, ასეთი ვითარება აეროპორტში, ჩვენს ქვეყანაში, სამშობლოში დაბრუნდა ეროვნული ნაკრები და წუთიწუთზე ისინი დატოვებენ უკვე თვითმფრინავს და გამოვლენ უკვე გულშემატკივრებთან. გულშემატკივრები დილის 6 საათიდან იმყოფება აეროპორტში და ყველას პირადად უნდა სურს რომ უთხრას მადლობა ჩვენს ნაკრებს. ჩვენ ამით ვასრულებთ ეთერს და რა თქმა უნდა პირდაპირი ეთერის რეჟიმში ვრჩებით და ეთერს განაგზობს იმედის დილა და ასევე გელოდებათ წინ ჩართვა აეროპორტიდან. დროებით გემშვიდობებით.